მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო, ორი სახეობის ტარო. ერთი 78 კარის დახტა და მეორე აი ესეთი ნათელმხილველის, აი ესეთი ქვია, ნათელმხილველ თეოს ტარო თუ რაღაც. არა, შემიშალა. არა. Ეს არის ნათელხილვის, კი ბატონო, ნათელხილვის ტარო, აი რაღაცა ესეთი. ნათელხილვის ტარო. Და ნახოთ, აბა შევეკითხოთ 1 დეკემბრისთვის, დეკემბრის თვეში თქვენი სასიყვარულო ამბები როგორ განვითარდება, როგორ წარიმართება. ვინც ნერვიულობ, მაგალითად, თქვენგან გასულ პარტნიორზე, ვნახოთ ეს პარტნიორი რას ფიქრობს, იქნებ დაბრუნდეს, ხო? Და აღარ ინერვიულებთ. Ნახოთ რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ტაროს. Ნახოთ. Ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. დეკემბრის თვე და თქვენი პირადი ურთიერთობა. Როგორ ჩანს? Dekembris tveshi, zogadat. Dekembris tveshi, rogor chans tkveni pirati urtiertoba. Nakhet, dekembris tveshi tkven chanhart marto. Ai, nakhet, magram finansurat kargat gimartsleb svata shoris. Es finansebi gamshvideben. Ai ak Ide upro uketetsat geknebat finansurat mdgomareoba. Ekhla chota momjirnet khart, magram dekembris tveshi kargi ragatsebi ikneba. Sheileba bonusi igos. Sheileba khelpasis momatebis sakitkhi igos. Sheileba akhali samsakhurits. Moglet kargi ragatsebi chans. Tumtsa ai am fonze tken rom kargat gznobt tavs finansurat pirat sakitkhebshi maizamaits ver gakvt kargat sakme. Nachet აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი რომელიც დარდობს პარტნიორზე შეიძლება ეს პარტნიორი საერთოდ არც ყავთ და გინდათ რომ ყავდეთ ან შეიძლება ყავთ მაგრამ გასულია იგამათეთ და გასულია მოკლედ თქვენი დარდი ჩანს ორივე მიმართულებით შეიძლება არ ყავთ პარტნიორი და ტირიხართ და განიცდით რომ არ ყავთ და რატომ არ ყავთ პარტნიორი და მეორე მიმართულებით მეორე განმარტება რომ თქვენი პარტნიორი უბრალოდ გასულია, ნაწყენია, გაბრაზებულია და ასე შემდეგ. გამოსავალი რაში მდგომარეობს აქ? Რა თქმა უნდა, გამოსავალი ყოველთვის არის, უკან შეხედეთ, ნახეთ გასაღებია. მიიხედეთ ერთი. მიიხედეთ. ძალიან ეძლევით ცევდას. ძალიან, ძალიან ბევრს ფიქრობთ ამ საკითხზე. Da იმისათვის რომ გამოასწოროთ ეს საკითხი, ამისათვის რა არის საჭირო? Მოქმედება, აქტივობა. Მიტრიალდით უკან, აიღეთ გასაღები, მოარგეთ კარებს, გახსენით კარები და შედით. Გაიხსნება გზა. Ну, алегориულად ვამბობ. Თქვენ სიტუაციაში, ну, თქვენ თვითონ გეცოდინებათ ახლა როგორც უნდა მოიქცეთ. Რა უნდა დაუპირისპიროთ ამ აი ამ საკითხს, რომ ისე განვითარდეს როგორც თქვენ გინდათ. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი დეკემბრის თვეში ამ საკითხის განვითარება როგორ ჩანს დეკემბრის თვეში ამ საკითხის განვითარება ისე როგორც თქვენ გაგეხარდებათ შევეკითხოთ ერთი დეკემბრის თვეში აი ამ თემის გაგრძელება როგორ ჩანს დეკემბრის თვეში ჩემო კარგო ხო, ну ай აქ ჩანს პარტნიორი რომელიც გარბის. გარბის და ჯერ ერთი არ სერიოზულად არ ყოფილა თქვენთან რომ იცოდეთ. თქვენთან რომ იყო, ის რაღაცა გულში რაღაცებს ფიქრობდა, გესმით რაღაცა ორგულობას რაღაც. არ იყო რა გულით, არ იყო თქვენთან გულით რა. აი ორსახოვნება ჩანს აქ, ხო? ორსახოვნება. ადამიანი რომელიც აი რაღაცას გააფუჭებს რა გარბის. ეს არის ეს არის ხმლების რაინდი, ხმლების რაინდი სხვადასხვაგვარად ძალიან ადვილად ღიზიანდება. Არ არის გამორიცხული ეს ადამიანი. მოსაწებზედაც იყოს დამოკიდებული, მისი ცვალებადი ხასიათი, მისი უცბად განრისხება, უცბად გაბრაზება. აი ცოტა არ იყოს დისკომფორტს გიქმნიდა თქვენ ამ ურთიერთობაში. გარდა ამისა ჩანს ნახეთ ორგულობა. ორგულობა. აი ამარკანის გვერდით იყო. ნახეთ, როგორც რებუსი ისე იკითხება და რომ ამარკანის გვერდით იყო ეს ორგულობა.
თქვენთან არის, თქვენ გეფიცებათ სიყვარულს, მაგრამ პარალელურ რეჟიმში სხვასთანაც არის. სხვას ეფიცება სიყვარულს, ხო? Აქ ჩანს თქვენთვის სამყაროს თანადგომა. Სამყარო გიფრთხილდება თქვენ და იცით რა არის, ვინაიდან სამყარო ასე ახლოს არის თქვენთან, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს პიროვნება, რომელიც თქვენი ცხოვრებიდან გადის, ალბათ ესია საჭირო. Ese tulis samqaro saqirot rom tkvengan gavides a es pironeba. Vinaidan tkven mogitanat am pironebam dardis sevda bevri kitqvis nishani. Sitsrueshi gamqopebdat, kho? Radgindat aset adamianetan urtiertoba, romelis sitsrueshi gamqopebt, romelis tvalebshi natsars gaqrit, ers geunebat meores fikrobs da ase shemdeg. Moklet samqaro tkvens kharis ari chemokargo. Da vnakhot ekhla ras gimzadebt tkven samqaro da ekhla ukve unda movishveliot tkven meore dasta romet zalyan miqvars minda gitkhrat 78 karis dasta vnakhot 78 karis dasta vnakhot ekhla ras gimzadebt samqaro imis sanatslot rats gadis tkveni tskhovrebidan vnakhot Raz gimzadit samqaro imis natslat, rats gadis tkveni tskhovrebidan. Tkveni piramida damavicda damesva. Ai ak, ai ese. Es piramida aris, saertot piramida, es aris tsarmatebis momtani. Tsarmatebis momtani, daimaxsoret. Qvela ojakhshi unda iqos piramida. Kho, chemo kargebo. Ese iki, ra modis samqarodan, samagierot. Ერთი გადის, მეორე შემოდის, ხო ესეა რა? Რაც ფთავდება, იქვე იწყება ახალი. Ვნახოთ, როგორ ხედავს 78 კარის დასტა თქვენს ეხლანდელ ცხოვრებას, ეხლა როგორ გზნობთ თავს ეხლა? Აი ნახეთ. Ეხლა თქვენი ეხლანდელი პარტნიორი, რა თქმა უნდა, ეჭვიც არ მეპარება, რომ ასე იქნებოდა. Მოსაწევზე ან ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანი ჩანს. Ძალიან ჩაშვებული, ძალიან სტაგნაციური, რომ ამ კაცისგან არაფერი არ დადგება და არაფერი არ გამოვა. Მისი დაპირებები არის მხოლოდ საპნის ბუშტები, რომელიც ჰაერში ვესკდება და არაფერს არ წარმოადგენს და თავისთავისთვის არ ვარგა ეს ადამიანი და სხვისთვის რა უნდა ივარგოს, ხო? Აი თქვენთვის, თქვენთვის რა უნდა მოეტანა, გარდა იმისა, რაც მოგიტანათ ნერვიულობა, სევდა. Ძალიან დროულად უნდა მიუხტარიყავით თქვენ, ვისანაც ჰქონდათ საქმე, მაგრამ თქვენ არ ჰქონდათ გამოცდილება. Აი, ეს უკვე არის თქვენი გამოცდილება. Სამყაროს მიერ გაკვეთილი, ძვირფასი გაკვეთილი. Შეიძლება თქვენ ამ პიროვნებას ფულიც კი დაახარჯეთ. Შეიძლება წარამარაგთ ხოლდათ ფულს, ფულს მომეცი, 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 მომეცი. Დაესმება წერტილი ამ ამბავს. სხვათაშორის საკმაოდ დაგაზარალა თქვენ ამ პიროვნებამ. თვითონ ისარგებლა, მაგრამ მაინც არ არის ამისი საშუალო, იმიტომ რომ უჭკუა. Უჭკუაო და აცნელი, აცდენილია გზისგან. Რაც შეგეხებათ თქვენ, აქ ჩანს ღვთის მადლი. დაეხსენით ამ პიროვნებას და თქვენ უფრო კარგი გზა გაიხსნება თქვენკენ. ღვთის მადლი მოდის ნახეთ. გაორმაგებული როიტყვენ სიკეთეები სამყაროდან, რაღაცა კარგი ამბავი მოდის, ექვსიანის მონეტების საჩუქარი. Შეიძლება ვიღაცის ვიღაცა მოგიტანთ ძალიან კარგი ინფორმაციას, რაღაცა ახალი იწყება. Აი ეს არის ზუსტად ის მაგალითი, როცა ერთი მთავრდება და მეორე იწყება. Სამყარო ყველა კარს არ გვიხურავს, რაღაცა კარებს გვიტოვებს ხოლმე და სწორედ აი ეს არის ის კარები. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. Ისეთი ბედნიერება და ისეთი სინათლე მოდის, რომ საერთოდ დაგავიწყდებათ აი ეს საერთოდ დაგავიწყდებათ აი ეს უარყოფითი ენერგიების ადამიანი, უარყოფითი ენერგიების მატარებელი ადამიანი, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ რაღაცა ესწავლებინა თქვენთვის. სამყაროს ხელით გამოგზავნილი ეს პიროვნება, დიახ, სამყაროსვე მიყავს. რატომ? გამოგიგზავნოთ სამყარომ, რომ ესწავლებინა თქვენთვის ჯგუა. Ეს იყო სამყაროს მიერი გაკვეთილი, ტიპიური სამყაროს მიერი გაკვეთილი და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს ყოველი განსასწელისთვის და ამ შემთხვევაში მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. Რაც შეეხება იმ ფინანსურ დანაკარგს, თქვათ, რაც არის დაკავშირებული ამ პიროვნებასთან, გააყოლეთ ამას ყველაფერს, ჩათვალეთ, რომ აი ეს გაკვეთილი, აი ამ ძვირფას გაკვეთილში თქვენ გადაიხადეთ აი ეს თანხა. Რაც უფრო ძვირფასია გაკვეთილი, უფრო ძვირი ღირს შემოკარგებო ხომესია და თქვენც თქვენ თვითონ განსაჯეთ ეხლა რამდენი დაღარჯეთ აი ამ პიროვნებაზე, რამდენი გაეცით, აი იმდენად ძვირფასია ეს გაკვეთილი თქვენთვის. Ასე რომ არაფერზე არ ნერვულობთ, წამსვლელი უნდა გავიდეს. Და ჩანს აი აქ ღვთის მადლი. ღვთის მადლი და განმაგრძოთ ეხლა თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი როგორი ჩანს? 78 კარის ტარო. Ნახოთ რა პასუხი აქვს თქვენთვის.
თქვენი მომავალი. Ღვთისმადლია მოვიდა. თქვენ უნდა გამოიყენოთ ახლა ეს გამოცდილება, ეს განსაცდელი უნდა გამოიყენოთ, შემოკარგო. Ეს პიროვნება შეიძლება ისევ მოვბრუნდეს და გთხოვოთ რომ შევრიგდეთ, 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 ნახეთ, მისი ავადმყოფური მდგომარეობა და მისი მორჩილება ჩანს. Ეს პიროვნება ჯამთელი არ არის. Შეიძლება თანდათანობით უფრო დაავადდეს და დაგიწყოთ ხვეწნა, ნახეთ. Დაგიწყოთ ხვეწნა რომ შევრიგდეთ. Შევრიგდეთ, მაგრამ ისეთ რა არის, ძალიან კი გეცოდებათ, ძალიან გებრალებათ, მაგრამ თქვენი თავი შეიბრალეთ პირველ რიგში. Მართალია ეს ბედნიერება ჯერ კიდევ აყოვნებს, იმიტომ რომ ეს პიროვნება მთლიანად არ არის გასული და ასე ადვილად არ გავა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. Მაგრამ თქვენს ხელში არ არის თქვენი ცხოვრება, ხვალინდელი დღე თქვენს ხელში არ არის სცენარი. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, სცენარისტი. Დაგეგმეთ თქვენი ცხოვრება პოზიტიურად, აფირმაციებით. Ხუთხარით საკუთარ თავს რომ სამყაროს უყვარვარ, სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყარო მაშორებს ყველა უვარგის ადამიანს, სამყარო მიფრთხილდება მე, სამყარო მიფრთხილდება მე. აი ასე, ასეთი რწმენით განაგრძობ ცხოვრება. ვნახოთ თქვენი მომავალი მომავალ წელს. Თქვენი მომავალი მომავალ წელს ვნახოთ როგორ ჩანს. Ყველაფერი ცუდი, აი ეს კაცი, აი ამ კაცის არსებობა თქვენ ცხოვრებაში მთავრდება. Რაც შეეხება ახალი ურთიერთობა, კი ბატონო, კარებზე მოგიკაკუნებთ ახალი ურთიერთობა. ბედი შეიძლება ითქვას, ნახეთ, ახალი ურთიერთობა, ახალი გაცნობა, ახალი ნაცნობობა, ახალი პარტნიორი. ვნახოთ, რას მოგიტანს აბა ეს პარტნიორი. Როგორი ბედნიერებით შემოაღებს კარს თქვენ ცხოვრებაში. Ბედია ეს ადამიანი, ვინც შემოაღებს კარს, შემოკარგო. Აი ნახეთ, ადამიანი რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, შეხედეთ. Სამყაროს გამოგზავნილია. Სამყაროს გამოგზავნილი შეხედეთ. Თქვენ ელოდებით და მოვაკიდევას. Ნაცნო ისა ახალი ნაცნობობა, ახალი ურთიერთობა, ბედი ეს გეცოდინებათ ალბათ ფორტუნა, ფორტუნა და მოდის ადამიანი თავისი ნაბიჯებით. Ან ბრუნდება, ან ბრუნდება, ან მოდის. Მოკლედ კარგი ვინმე. Შეიძლება ზოგიერთი ქალბატონი ოცნებობდეს ერთი წამით კაცრავად. Უკაცრავად. Შეიძლება ზოგიერთი ქალბატონისთვის ეს იყოს მეუღლე, წასული მე ოჯახიდან წასული მეუღლე, ან არა, არა საყვარელი არა, უფრო მეუღლე, რომელიც ბრუნდება. Თუ მეუღლე არ არის, მაშინ უბრალოდ ახალი ნაცნობობა და ადამიანი მოდის თავისი, ასე ვთქვათ, თავისი ბედნიერებით, თავისი ნაბიჯებით შემოაღებს კარებს თქვენ ცხოვრებაში. Მე არ ვიცი ახლა ეს თქვენი აქტივობით მოხდება ალბათ ეს ყველგან თქვენი ჩართულობით, იმიტომ რომ თვითონ ბედი ესე როგორ მოვა, რა ვიცი. Თქვენ რომ სახლში იჯდეთ და ესევე შემოაღოს კარები, ასე არ ხდება, ხო? Უნდა იყოს საზოგადოებაში გასული, სამსახურში, რა ვიცი, ივენთებზე, Facebook-ზე უამრავი ივენთები იმართება, მიიღეთ მონაწილეობა ამ ივენთებზე. Პოეზიის საღამოები, თეატრალური საღამოები არის, იმართება. Გაერიეთ საზოგადოებაში, გაიცანეთ ვიღაცა, გაქვთ თქვენ შანსი. Გაქვთ შანსი, აი აქ ჩანს. Გაქვთ შანსი რომ კარზე, აი ესე მოგიკაკუნებთ ბედი. თქვენი აქტივობის საფუძველზე, რა თქმა უნდა. Აი ესეთ შემოკარგებო, ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. აქ გამოჩნდა ადამიანი, რომელსაც არც ისეთი დალხენილი წარსული არ ჰქონდა, ესე გამოჩნდა და დიდი იმედი აქვს რომ კარგად იქნება ყველაფერი და ეს უკვე ძალიან კარგია რომ გაქვთ იმედი რომ ყველაფერი კარგად იქნება. Იმედის ქონა ეს არის უკვე ნაბიჯების გადადგმა სიახლისკენ, ახალი მომავლისკენ, ახალი ბედნიერი მომავლისკენ. Აუცილებლად იმედი უნდა გქონდეთ, შემოკარგებო. Რწმენის გარეშე არაფერი არ ხდება. Რწმენა არის ის მუხტი და ის ნაპერწკალი, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის, რომ ახალი ნაბიჯები გადავდგათ, ახალი რამეები, ახალი რაღაც-რაღაცები მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. Ცხოვრება ძალიან საინტერესოა თავისი ნეგატიური და პოზიტიური გამონათებებით.
რაც მართალია, მართალია. Didi madloba rom miqurit, didi madloba rom misminet, tkveni mqopebodit taros arxze da chven gavshalet ori sakheobis taro aset temaze. Rogor khedavt tkven, rogor khedavt tkven ekhla momavalshi atsqurshi. Ai ese. Rogor khedavs taro tkvens mdgomareobas tkvens ekhlandel tsarsul da momavals. Ai ese. Didi madloba rom miqurit, visats personalurat mogesurobat taros gashla, shigizdet damirekot 599 577 343, vimeurob 599 577 343. Damirekot WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, shigizdet damirekot ami mesijo davtkvat ro saati da tkventvis gavshalot taro tkvensavi shegitqvebze. Tkvenive chartulobit am informatsiit tkven iknebit gaptqilebuli, anu sheiaragebuli. A, decembris tveze visaubret, ho, utsvat damavits qdaraze visaubret, tko, decembris tve da piradi urtiertobebi decembris tveshi rogor chans, rogor khedavs taro. Ai ese. Kho, ase chemukargebo, gisurebt jamrtelobas, bedniyerebas kargatqopnas da sul bedniyerebi qopiliqavit tel decembris tvis ganmavlobashi. Momoval shekhvedramde. Shemdegi video chaitsereba dekembris tve da finansuri ketiltqeoba, ase rom darchit taros arxze, gamoitseret taros arxe, visas ar gamogitseriat, rom ar gamoktsit ai eseti videoebi. Momoval shekhvedramde.